გაბრიელ, სვანო, მოდი აბა გასვიდე. არ გინდა? ვაიმე, ირაკლი, ახლა უფრო გაგემრიელებები ხო არ იქნებ? ახლოს მოდი. გამარჯობათ ხალხო. რაღაც უნდა გითხრათ. ძალიან ბევრი რამის თქმა მინდა. და ეხლა უბრალოდ ძალიან ბევრი ხალხია თან ცხელა და ხვალ გეტყვით, მაგრამ თემა ეხება ემიგრანტებს. და აი ამას. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა გადავწყვიტე, რომ ბავშვი არ დაგვეხრჩოს. გადავწყვიტე, რომ ემიგრანტებს გავუგზავნო. გერმანიის გარდა მე მგონი ყველა ქვეყანაშია დაშვებული ყველის გაგზავნა. პასელკით ჩვენ ამას მოვაგვარებთ და შესაძლებელს გავხდით. თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ მოწერა, შეკვეთების აღებას დავიწყებთ, ჩვენ მესენჯერზე მოგვწერეთ, ჩემი მეგობარი გაგცემთ პასუხებს. ნუ რაღაც დიდ რაოდენობას, აი დეტალები არ ვიცი, არ ვიცი, ვერ ვიტყვი ვერაფერს, არ ვარ მაგ იმაში ჩახედული ამბებში, გავარკვევთ პოსტაში, მაგრამ ეგ კი გარდაუვალია, რომ მე აუცილებლად ემიგრანტებს უნდა აუსრულო ეს ბავშვობის გემოები დაუბრუნო და ოცნება. ძალიან ბევრს უნდა. წინასწარი ფულის გადარიცხვები და რაღაცები არ გვინდა. თქვენ მეტყვით, მე მინდა 3 კილო, ხო ვისაც რამდენი გინდათ, ჩვენ შევინახავთ ამ რაოდენობას, გადავდებთ თქვენთვის. არ გავყიდი ოქტომბრის 1-დან, მე მყავს ჩემი მომხმარებელი, რომელსაც ვიცი რა რაოდენობა უნდა ყოველწლიურად პლუს მინუს რაღაცეები, მაგრამ ემიგრანტებისთვის მინდა რომ გადავდო. მაქსიმუმ 1 ტონა შემიძლია. აბა ნახვამდის დანარჩენზე ხვალ ზევით ან მაზეგან როდის. კარგად. იცი აბა. ობა. აჰა. ნახე. ის ახალი ყველი ეხლა რომ მქონდა ჩამოტანილი და ეხლა უფრო გაკარგდა, აი მარილი დაჯდა და ისეთი მარილი აღარ აქვს, როგორც თავიდან აქონდა. მაცივარში სიცივეზე სხვანაირად ვერ გდება. ტემპერატურული კონტროლი არის აუცილებელი, როგორც ღვინისთვის, ისე ყველისთვის. ნახვამდის.